ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ საქართველოს ოლიმპიელთა ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი ლუკა კურტანიძე. შემოგვიერთით 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1/1-ზე გამოგვიგზავნით. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება, ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ბატონ ლუკა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი და კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ახალ გამოწვევას. საქართველოს ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტში გაიმართა ოლიმპიელთა ასოციაციის ყრილობა. მოდით თავდაპირველად ამ გამოწვევის შესახებ ბრძანეთ, რა უნდა იყოს ამ ასოციაციისთვის მთავარი? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. კიდევ ერთხელ მომეცა იმის უფლება, რომ თქვენს მსმენელს და მაყურებელს ეს ახალი და ასე ვთქვათ პასუხისგებლობა კიდევ უფრო გავაცნოთ და ასევე მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ამ ხელა პასუხისგებლობა მანდო და ვფიქრობ, რომ ოლიმპიურ კომიტეტთან ერთად და სრულად ოლიმპიელებთან ჩვენ ახალ სიახლეს შემოვიტანთ. ოლიმპიურ კომიტეტს და მთლიანად ოლიმპიურ მოძრაობას დავეხმარებით იმაში, რომ ოლიმპიური ასოციაცია უფრო ქმედითუნარიანი იყოს და ოლიმპიელები არა მარტო მოქმედი ოლიმპიელები, არამედ ის ადამიანები, ღვაწლმოსილი ადამიანები, რომელთაც ოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს ღირსება ოდესღაც დაიცვეს, ამ ადამიანებს ყურადღება არ მოაკლო და ისინი სულ ყავდნენ მაგალითად იმისათვის, რომ მომავალი თაობა უფრო დავაინტერესოთ ჯანსაღი ცხოვრებით და მათ მივცეთ იმისი გრძნობა, რომ ისინი არა მარტო როგორც მოქმედი ოლიმპიელები არიან აქტუალურები, არამედ მომავალშიც მათზე ზრუნავს ოლიმპიური კომიტეტი, სახელმწიფო სრულად და ის პოლიტიკა, რომელსაც ქვია ჯანსაღი ცხოვრების რეკლამირება მომავალი თაობისთვის. დღეს იგივე ჯანსაღი ცხოვრების რეკლამირება საკმაოდ მტკივნეულად დგას არა მარტო ქართულ სპორტში, არამედ თანამედროვე სპორტში. თუ კი გადავხედავთ, თქვათ ამ დოპინგ სკანდალების გამო განვითარებულ მოვლენებს, ძალიან ბევრი ქვეყნის წარმომადგენელი და მათ შორის იგივე ზამთრის ოლიმპიურ თამაშებზე რუსეთის წარმომადგენელი აღმოჩნდა ამ ავადსახსენებელი სენის პირისპირ. რა უნდა გაკეთდეს თქვენ როგორც წარმატებული გამოცდილი და საკმაოდ ტიტულოვანი სპორტსმენი, როგორც რა უნდა იყოს მსოფლიო სპორტული საზოგადოების საპასუხო ამ ანტიდოპინგურ მოძრაობასთან? პირველ რიგში უნდა იყოს ბევრი დისკუსია იმის შესახებ, რომ სპორტი და ის ტერმინი, რომელსაც ჯანსაღი ცხოვრება ქვია, არავითარ შემთხვევაში არ გადის დოპინგზე, ხელოვნურად ასე ვთქვათ, მასტიმულირებელ მედიკამენტებზე. ჩვენ გვინდა რომ ოლიმპიელი სპორტსმენი და ჯანსაღი ცხოვრებით ვის მიმდევარი, ვინც ასე ცხოვრობს, ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელი, მათ ჩვენ მივცეთ იმისი ასე ვთქვათ ინფორმაცია, რომ არა დოპინგით, არამედ ბუნებრივად მათ შეუძლიათ, რომ ქმედითუნარიანები იყვნენ, ჯანმრთელობაც ჰქონდეთ და ამასთანავე დიდი მიღწევების სპორტში მოღვაწეობდნენ. ყველა თითოეული ჩვენთაგანი
როდესაც აქტიურ სპორტში ვართ, ყოველთვის ვფიქრობთ, რომ როდესაც პოპულარობას მოვიპოვეთ, როდესაც ქვეყნისთვის ვიბრძოლეთ, როდესაც შედეგი გვაქვს, შემდეგი ცხოვრება იყოს ბედნიერი და ბედნიერება გადის ჯანმრთელობაზე. თუ ადამიანი ჯანმრთელი არ ახარ, არც ერთი ჩემპიონობა ვფიქრობ არ არის საპირწონე. მე ვფიქრობ, რომ ყველასთან ჯანდაცვის კუთხითაც ბევრი ალბათ ამ სფეროს წარმომადგენელთან ბევრი ალბათ საუბროა და მადლობა კიდე თქვენ, რომ გვაძლევთ იმის საშუალებას, რომ არამც და არამც დიდი სპორტი არ გადის დოპინგზე, არ გადის იმაზე, რომ დოპინგის ხარჯზე ან მასტიმულირებელი მედიკამენტების ხარჯზე დავინგრიოთ ჯანმრთელობა და ამით რაღაც შედეგი მივიღოთ. ეს არის წამიერი, შეიძლება რაღაც სიხარული, მაგრამ შემდეგ მოასდევს მას დიდი უბედურება, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არავისთვის მისაღები არ არის. ჩემპიონობა შეიძლება ყოველგვარი დოპინგის გარეშე და ცოცხალი მაგალითებიც ძალიან ბევრი გვყავს. თუნდაც თქვენ. ჩემი პლიად და საერთოდ ვფიქრობ, რომ მაშინ ალბათ ფანტაზიის დონეზე შეიძლებოდა წარმოგვედგინა ის რა საშუალებების დღეს აქვს საცდური სპორტსმენებს. მაგრამ ამ თემაზე ჩვენ ხშირად ნაკრების მწვრთნელებსაც, ფედერაციებსაც, ოლიმპიურ კომიტეტსაც, სამინისტროსაც აქვს ბევრი საუბარი, მაგრამ ბევრი საცდურია მსოფლიო მასშტაბით, არა მარტო დოპინგი, არამედ ლიბერალური მიდგომა, ასე ვთქვათ, ნარკოტიკულ საშუალებებზე, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ გამოწვევას ახალგაზრდებში ძალიან დიდი საცდურად იქნება მიღებული და ჩვენ უფრო მეტი სპორტში მოღვაწე ადამიანებმა უფრო მეტი ასე ვთქვათ პიარი, რეკლამირება უნდა გავაკეთოთ ჯანსაღი ცხოვრების, რომ საპირწონედ ჩვენ მომავალ თაობას შევთავაზოთ ის, რომ ჯანსაღი ცხოვრება, ოლიმპიური მოძრაობაში ყოფნა, სპორტული ასე რეჟიმი ცხოვრება არის უფრო ბედნიერების მომტანი, ვიდრე მაგალითად რადონის ნარკოტიკული საშუალებაც არ იყოს და მით უმეტეს დოპინგები, რომელიც არის სინთეზური, რომელიც აღრევას იწვევს შიგნით ორგანიზმში, ბევრ ორგანოებს აზიანებს და ასე შემდეგ. ამაზე მე ვფიქრობ, რომ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ბევრი ასე ვთქვათ გადაცემები უნდა მიეწყვას ამას, რომ ხალხი გახდეს ამ ხრივ განათლებული, ინფორმაცია მიიღოს მაქსიმალურად და თან ინფორმაციის მიღება ძალიან ადვილია, იმიტომ რომ ახლა სოციალური ქსელი, ინტერნეტი იმდენად ამომწურავ ასე ვთქვათ საშუალებებით გვაძლევს, თუნდა ვიდეო რგოლებით, ბევრი რამ თუ ადამიანს გინდა რომ ინფორმაცია მიიღო ამა თუ იმ საშუალებებზე, უამრავი ამისი ასე ვთქვათ წინაპირობა არის, რომ ეს ინფორმაცია მივიღოთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველა ჩართული უნდა იყოს, თუნდაც ეს ოლიმპიელები, რომლებმაც თავისი ცხოვრება აი ამ უმეტესად აი ამ ცხოვრებით იცხოვრეს, ეს ადამიანები დღეს სხვადასხვა სფეროში მოღვაწეობენ და ვფიქრობ, რომ ეს თითოეული ადამიანი ელჩია ამ სფეროში. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება რაღაც გარკვეული დრო სპორტში ვიყავით, ვარ თუნდაც როგორც ოლიმპიელები ან ოლიმპიურ ასოციაციაში ყველა ეს ადამიანი იკრიბება და მეტი დისკუსია უნდა გქონდეს იმის შესახებ, რომ მეტად ვისაუბროთ მომავალ თაობასთან, სკოლებში, უმაღლეს სასწავლებლებში და საერთოდ ყველა მიმართულებით და ამისი ლომის წვლილი, რა თქმა უნდა, საინფორმაციო საშუალებ, მედია საშუალებებმა უნდა მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ ერთი მეორის ასე ვთქვათ დახმარებით ჩვენ პოპულარული გავხადოთ ჯანსაღი ცხოვრება. და ამ შემთხვევაში იგივე თქვენი ასოციაციის მთავარი მიზანი იქნება ეს, რომ რაც შეიძლება ბევრი ვეტერანი ოლიმპიელი წარსდგეს საზოგადოების წინაშე, ახალგაზრდის წინაშე, მოზარდის წინაშე და თითოეულმა მათგანმა გაიგოს ყველა ის ისტორია თუ როგორ მივიდა ესა თუ ის სპორტსმენი დიდ გამარჯვებამდე. რა თქმა უნდა, მე პირველად როდესაც ჩვენ ოლიმპიურ კომიტეტთან გქონდა კონსულტაცია იმის შესახებ, რომ ამზადდებოდა ყრილობა და ერთ-ერთ კანდიდატად განხილებოდა ამ განხილვის დროს მომივიდა იდეაში, რომ ჩვენ ოლიმპიურ ასე ვთქვათ მონაწილეებზე საქართველოს ისტორიაში მწირი ასე ვთქვათ ინფორმაცია გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ აქცენტები უფრო მეტად
გაკეთებული ქონდა იმ ადამიანზე, ვინც მაგალითად პირველი მოქროს ვერცხლის და ბრინჯაოს მედლები გაკეთე, მაგრამ მონაწილეები, რომლებიც ფიქრობ ძალიან საინტერესო ისტორიის მქონე ხალხია, მე პირველად ეგ მოვიკითხე, რომ არა მარტო ასე ვთქვათ, ინფორმაცია გავიგოთ ამ ადამიანებზე, ან მაგალითად სია შევადგინოთ, არამედ რაღაც მხატვრული, ასე ვთქვათ, მათზე შევქმნათ აი წასაკითხად ახალგაზრდობისთვის, რომ აი მაგალითად ტანვარჯიშში ან სხვა სპორტის სახეობაში მოღვაწე ოლიმპიელი მას როგორ მივიდა და როგორ გახდა ის ოლიმპიელი. მე ვფიქრობ, რომ უფრო მრავალფეროვანი იქნება, ყველა სფეროს მოიცავს. ჩვენ ყავდა წყალბურთელები, ოლიმპიელები, ჩვენ ყავდა კალათბურთელები, ფეხბურთელები, მოჭიდავებზე, რა თქვა, ძლეოსნები, ძალოსნები და უფრო მრავალფეროვანია და მრავალფეროვანი ისტორია უნდა შევთავაზოთ. მე მაგალითად აღთვანდი მაშინოზე პატარა ვიყავი, იან დიმოვის ასეთი წიგნი გამოვიდა საქართველოს ფალავნები, სადაც ძიუდოისტებზე თავისუფალი სტილით, ბერძნული სტილით მოჭიდავებზე იყო მხატვრულად გადმოცემული, აი როგორ დაიწყო მაგალითად პატარა ბიჭმა, მაგალითად შოთა ჩოჩიშვილმა გორის ერთ-ერთ პატარა სოფელში ვარჯიში და ამ სოფელში რამდენი ჩემპიონი გაიზარდა. იქ შოთა ხაბარ, შოთა ის რა ქვია, ხუბულური, თემურ ხუბულური, იქ ახლოს ქარელში შოთა ხაბარელი, შემდეგ ყობა კურტანიძე. ანუ ერთ რამოდენიმე, თუ შესაძლებელი მე ჩემთვის მაშინ როგორც პატარა ვიფიქრე, რომ აფხაზეთში დაბადებული სოფელში რაიონში დაბადებულ ადამიანს შემეძლო, რომ სოფლიო მწვერვალები დამეპყრო. აი ეს მიზნები გამიჩნდა და ეს ოცნებები. ასე რომ ჩვენ თუ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს, მანდა მაინც ჭიდაობაზე არ გავამახვილოთ, არამედ ოლიმპიურ ასოციაციაში ყველა ოლიმპიელი შედის, ყველა სპორტის სახეობის წარმომადგენელი და რომ ყველა ინფორმაცია მივაწოდოთ, აი ვოვა ისელიძე მაგალითად, რომელიც ოლიმპიურ ასოციაციის წევრი არის და ამაში კავშირშია, აი წყალბურთელებისთვის მაგალითად ვაქციოთ აი ესეთი ადამიანები. ანუ მე პირველ რიგში მინდა ისტორია გავაცოცხლო, რა თქმა უნდა, ბატონ ლერისთან ოლიმპიური კომიტეტის ძალიან ღირსეულ პრეზიდენტთან მქონდა საუბარი ამ თემაზე და ერთობლივად ჩვენ ამ ისტორიას გავაცოცხლებთ და მომავალ თაობას შევთავაზებთ უფრო საინტერესოდ, ვიდრე მაგალითად ჩამონათვალი შედეგების, მაგალითად შედეგების ჩამონათვალი, აი მაგალითად იგი გახდა ჩემპიონი, მე პრიზიორი, ეს არ არის იმის მთქმელი, რაც შინაარსია. შინაარსი ძალიან ბევრი არის, სად სწავლობდა, როგორ სწავლობდა, ვინ იყო მასწავლებელი, რა ბარიერები გადალახა, რომ ის გამხდარიყო ოლიმპიელი და ამ ოლიმპიელი უკვე და ოლიმპიადაზე როცა მონაწილეობ, ხარ დიდი სპორტსმენი. და თავარი ოლიმპიურ მოძრაობაში სინამდვილეში არის, იმიტომ რომ ოლიმპიურ თამაშებზე თუ მიდიხარ, უკვე ძალიან დიდი გზა გაქვს გავლილი, ძალიან დიდი სპორტული ისტორია და ეს ისტორია უნდა გავაცოცხლოთ ჩვენ მომავალი თაობისთვის. ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ მრავალფეროვანი გახდეს, ასე ვთქვათ, საქართველოს სპორტის ისტორია და გავაცოცხლოთ ყველა ის სპორტის სახეობები, რომელიც ძირეულად ჭირდება სახელმწიფოს, იმისათვის რომ მას ჯანმრთელი ყავდეს, ამისათვის ეს მაგალითები უნდა, ასე ვთქვათ, ასეთ მაგალითებზე ძალიან დიდი ისტორიები უნდა დაიწეროს და ეს იქნება სოციალური ქსელით თუ ბეჭდითი საშუალებით, ან მაგალითად გადაცემები, სპორტული გადაცემებით მივაწოდოთ მომავალ თაობას და მივცეთ იმის საშუალება, რომ არა მარტო ჭიდაობა სპორტი, არამედ ტანვარჯიშია, კალათბურთია, ფეხბურთია და საერთოდ ჯანსაღი ცხოვრება არის ყველა სპორტის სახეობა, რომელიც შეიძლება ტალანტი დაიბადოს. ჩვენ გვაქვს რაიონები, სადაც იბადებიან მაგალითად მოჭიდავეები და კონკურენცია იქ მეტი არის, სადაც ფეხბურთელები რაიონი, სადაც ფეხბურთელები არიან. არის გვაქვს მაგალითად კრივი, სადაც ფოთში, სადაც ძალიან დიდი სკოლა არის, ან საწყლოსნო ფოთი, რომელიც ძალიან განვითარებული იყო და ძალიან დიდი მასტიმულირებელი იყო ეს რაიონი ამ ხრივ.
ბატონი რომან მელია იყო აი ამის ასე ვთქვათ საძირკველი ჩამდგმელი და სული ჩამდგმელი და ერთ-ერთი პირველი საერთაშორისო შეჯიბრი სწორედ მისი თაოსნობით ჩატარდა. ჩვენ დამოუკიდებელ საქართველოში მაშინ ვამაყობდით რომ ამ ხელადონის ის იყო და დამოუკიდებლობა ამით სახელმწიფომ ამით გაიმყარა. ეს ხო გვახსოვს და აი ეს ახლა ეს იყო ისტორიას მივიწყებული ისტორიაში და მე მინდა რომ აი ზუსტად ეს ისტორიები გავაცოცხლო და ოლიმპიურ კომიტეტთან ერთად კიდევ ერთხელ გავემეორებ რომ ხალხს საქართველოს მოსახლეობას არ შევთავაზოთ მარტო ერთი კუთხით, ანუ მრავალი კუთხით და თვითონ ახალგაზრდამ უნდა გააკეთოს, ან ძველგაზრდამ ისაც უნდა რომელიც სპორტი აერჩიოს და ჯანსაღი ცხოვრება იმით ასე ვთქვათ დაიმკვიდროს თავის ცხოვრებაში. მსმენელი გველოდება ბატონ ლუკა, მოდით მოусმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. საღამოშილებს ქალბატონ ელენე მოგესალმებით ბატონ ლუკა და პირველ რიგში მადლობა ქალბატონ ელენე ასეთი სასიხადულო მამილუშვილის მოწვევისათვის და ახლა რა მინდოდა ერთი სათხარი მექნება ბატონ ლუკასთან. ბატონ ლუკა თქვენ კარგად იცით როგორი იყო ადრეულ პერიოდში სპორტი განვითარებული და ეს ალბათ პირველ რიგში დამოკიდებული გამოწვეული იყო იმით რომ სპორტი იყო მასობრივი და ყველასათვის ხელმისაწვდომი და ბევრი სპორტსმენის ყავს თუნდაც ვიქტორ სანეპტას ხო მრავალი რონის ქართული სპორტი და ახლა რა მაინტერესებს აი თქვენ ახლა აღნიშნეთ რომ შეეხეთ დოპინგსა და დოპინგის გამოყენება სტიმულირება და ამის ის რო ხდება, მაგრამ მეორე ერთი საკითხიც აღნიშნეთ, რომ აი ეგრეთ წოდებული ნარკოტიკების ლეგალიზაციაზე რომ მიმდინარეობს მოწოდა და ეს ხო სპორტს და ერს ხო უყავს და რატომღაც უფრო მეტად გვესმის აი ამ ნარკოტიკების მხარდამჭერთა პროპაგანდა და აი თქვენაირი მამულიშვილი, თქვენაირი სპორტსმენები, რომელმაც იციან ცხოვრების ჯანსაღი, ცხოვრების წესის ნამდვილი დანიშნულება და ნამდვილი მისი სიკეთე ეს ხალხი ნაკლებად ჩამხარდა იქნებ გააქტიურდეს თქვენაირი ხალხი და ლაშქრობა და ბრძოლა გამოუცხადოთ ამ ეგრეთ წოდებული ნარკოტიკების ლიბერალიზაციას რომელიც ქართულ ხალხს დაღუპვაზე მასერტად ეს სპორტის დაიღუპება და ყველაფერს და გთხოვთ მეტი გააქტიურებას თქვენაირი ხალხისა ყველგან გამოჩნდეთ ეს იქნება რადიოში ტელევიზიაში თუ პრესაში და მეტი აქტიურობა გჭირდებათ ალბათ ეს იქნება ჩემი სათხოვარი და ჩემთან ერთად ბევრი ქართველი სათხოვარი იქნება ვისაც სურს ქვეყნის გადარჩენა მადლობთ დიდი მადლობა ბრძანეთ ბატონ ლუკა მადლობა ამ კითხვისთვის ნამდვილად ძალიან ბევრია ჩვენი გულშემატკივარი ვინც პროპაგანდას და ასე ვთქვათ რეკლამირებას უწევთ ჯანსაღი ცხოვრებით გინდა პირდაპირ მნიშვნელობით და გინდა გადატანით მნიშვნელობით მე როდესაც ვიყავი პარლამენტში ერთ-ერთი მოწინააღმდეგე ვიყავი აი ამ ლიბერალური მიდგომა ქვია ნარკოტიკული საშუალების მიმართ შეიძლება სხვაგან სადაც ეს არის მიდგომა სხვა ასე ვთქვათ უფრო ლიბერალური უფრო რბილი მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვიცდეს რომ საქართველოში საქართველოს მენტალიტეტი და ის სიმყიფე რაც მაგალითად ჩვენს ერს გააჩნია ვფიქრობ რომ ძალიან გაართულებს მე მესმის ახლა იმ ადამიანების ვინც კარგმა ცხოვრებამ არ მოიტანა ის რომ ბევრი დამოკიდებული გახდა ამ სენთან იმიტომ რომ ბევრი ფსიქოლოგიური სტრესი გაიარა თაობებმა მე მესმის ეს საიდან მოდის ეს იყო ერთი წყობის და მეორე წყობაზე გადასვლა რომელსაც ძალიან მტკივნეული აღმოჩნდა შემდეგ იყო სამოქალაქო ომი აფხაზეთის ტრაგედია სამაჩაბლოში და აი ამ ყველაფრის გადალახვა ზოგიერთ ჩვენს თაობაზე და შემდეგ მომავალ თაობაზეც იმოქმედა ბევრი ომი და სოციალური ესე ვთქვათ სიდუღჭირე რომელიც სუფევდა ბევრ ადამიანს აი ერთ-ერთი საშუალება იყო აი ამ ნარკოტიკული საშუალებით თუნდაც მსუბუქი ნარკოტიკული საშუალებით ანუ ეს ტრაუმა და ტრაგედია გადაეტანა მაგრამ ჩვენ ვინც სპორტში ვართ ამას მაქსიმალურად არიან პარლამენტში ძალიან ადამიანები რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვთ იმისა რომ ისინი პროპაგანდას პირდაპირ მნიშვნელობითაც უწევდნენ თავიანთი ძალიან დიდი ლეგენდარული ნაბიჯებით იქ არის ბატონი ლერი ხაბელოვი შოთა ჩოჩიშვილი შოთა ხაბარელი თემურ ხუბულური ასევე კომიტეტის ხელმძღვანელი
და ბევრი სპორტული ცხოვრები ადამიანი, რომელიც უშუალოდ პარლამენტში არის და არ არის ისე რომ ყველა ერთ აზრზე იყოს. არიან მაგალითად ის ადამიანები, რომლებიც პროპაგანდას უწევენ, რომ რაც შეიძლება მეც ვეთანხმები მაგალითად, რომ შეიძლება რომ არ იყოს მაგალითად სასჯელი რაღაც ციხე, მაგრამ შეიძლება მე როდესაც ვაყენებდი რომ ერთ-ერთ საკითხად რომ გამოსაცხოვრებელი სამუშაოები, საზოგადოებისთვის გამოსაცხოვრებელი ასე ვთქვათ დატვირთვით ეს ადამიანები პირველი მეორე შემჩნევის დროს და ასე შემდეგ. ანუ ცოტა სასჯელი არა პირდაპირ გაგებით ციხე ყოფილიყო, მაგრამ და ეს სასჯელი შეცვლილიყო სხვა საზოგადოებრივი მაგალითად სარგებელი შრომით იმით რა ვქია გამოსაცხოვრებელი დროით, მაგრამ შეიძლება ამ კუთხით რაღაც ასე ვთქვათ უფრო შევამსუბუქოთ, მაგრამ ის რომ ნარკოტიკული საშუალებები იყოს მოხმარებადი და თავისუფალი გამოიწვევს ძალიან დიდ ასე ვთქვათ აფეთქებას, ძალიან დიდ გამოწვევას და ყველგან ჩვენ სადაც მიგვიწდება ხელი პირდაპირ გაგებითაც და გადადენის მნიშვნელობითაც ბევრს მუშაობთ იმისათვის, რომ ჩვენ შევთავაზოთ ჩვენი შედეგებით, სპორტული ცხოვრებით, ჯანსაღი ცხოვრებით საზოგადოებას, რომ არის არჩევანი და თვითონ მომავალმა თაობამ და ახალგაზრდობამ უნდა მისაბაძი, უნდა გავაკეთოთ ის კუთხე, რომელსაც სპორტი ქვია. თან ჩვენი გველოდება ერთი წამით უკვე საკმაოდ დიდი ხანია, გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებ. რადიოს ჩაუწევ, მოდიშით. კი ბატონო, გისმენთ ხალბატონო. ბატონ ლუკას მისალმები და მიულოცა. მე წინა გადაცემასაც უსმინი ხალბატონო ელენე, მოწვეული რო ყავდათ ლუკა და ვერ მოახერხე დარეკვა და მართლა გულით და სულით ულოცავ წინალი გამარჯვებას და მე მინდა ვთქვა რომ საკმაოდ ასაკოვანი ვარ და გაზრდილი ვარ შიდა ქართლში, კასპიის რაიონში ახალქალაქში და იქ მოჭიდავეები სოფელი იყო ახალქალაქი. მაგრამ ყველაზე კარგად ამასურდა სკოლის პერიოდში. ზუსტად არ ვიცი, ხაშური იყო, ქარელი იყო, იკრიბებოდა ახალგაზრდობა, აი სუფთა წმინდა ხალხური ისინი იყო, შეჯიბრებები კი და კიდაობა, მაგიდის ჩოგბურთი, სპორტული ღონისძიებები. მე არ მგონია რომ მაშინ დოპინგი და რაღაც ესეთი საშინელებები ანხმარებაში ყოფილიყო ახსენებაში და ისე იყო ახალგაზრდობა ჩართული. აი მე მესმის რომ ეხლა ძნელია ჩაერთოს ახალგაზრდობა, იმიტომაც უჭირთ გაჭირვებულია ძალიან დოქჭირი ცხოვრება, მაგრამ იქნებ რამენაირად აი ცოტა მოbrunდეს, თუნდაც ჭიდაობაში სოფლები შეიკრიბებოდნენ, რაღაც არაჩვეულებრივი ხალხური ის იყო, ხალხოსნური იყო ეს და მახსოვს და ძალიან დიდი მადლობა ხალბატონო, კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით. ძალიან საინტერესოა რომ გყავთ ბატონი ლუკა, მეც უერთდები და ეხლა ჩემი ჩართვა გამოიწვია რომ ამ ხალბატონის წინ გამოვიდა ერთი ბატონი, რომელმაც ისაუბრა ისეთ თემაზე. მეც ვფიქრობდი რომ მეკითხა რამდენად არის სპორტი სკოლებში და აი გამოსავალი როგორც ლუკა ამბობდა რომ აი გარემოებამ გამოიწვია მე შემძრა იმ სიუჟეტმა რომელიც აჩვენეს აი როცა გამოცხადდა ნარკოტიკული ნივთიერებებზე ესე იგი დისკრიმინაციული თუ როგორი ანტისა კანონი რომ გამოცხადდა ცეკვავდნენ და ისეთ აღტკინებაში იყო ახალგაზრდობა რომ გული მეტკინა ესენი როგორ მოულიან ჩვენ სამშობლოს მეთქი და არ არის დასამალი ნარკობიზნესი ცდილობს ბაზრის გაფართოებას და გამოყენებული არის ეს ახალგაზრდობა და გამოსავალი არის ალბათ შრომა, წრეები,
ფიზკულტურის და თანაც ასეთი სახელოვანი ადამიანების პროტესტი უნდა გაისმოდეს ხალხში და უფრო მეტი აგიტაცია უნდა ეწეოდეს. აი მე თუ იცის ბატონმა ლუკამ რა მდგომარეობა სკოლაში ფიზკულტურა ისწავლება თუ არა და არის თუ არა წრეები რომ გამოეთიშოს ეს ბავშვები ამ გასაგებია დიდი მადლობა ხალბატონო. მოდი თავდაპირველად ბატონ ლუკა პირველი მსმენელის კითხვას უპასუხოთ რაც შეეხება ვთქვათ აი ამ სახალხო ზეიმებს რომლებიც იმართებოდა დღესაც ტარდება ვთქვათ იგივე ფალავნობაში თუმცა რა თქმა უნდა ეს ის აქტივობა აღარ არის სამწუხაროდ მაგრამ იმედია ყველა რაიონის წარმომადგენელი იბრძოლებს რომ იქ თავად გააცოცხლოს ეს სპორტული შედეგი. რა თქმა უნდა მაშინ მიდგომა იყო სხვა იყო მაგალითად იძულებით რომ ანუ უნდა ყოფილიყო რომ სპორტი თუმცა ნებაყოფლობითაც ძალიან ბევრი იყო კი ბატონო ანუ მე მაგალითად სპორტში მოხვდი როდესაც მწვრთნელები თვითონ სპორტის დარგის მწვრთნელები სკოლაში მოდიოდნენ და სელექციას აკეთებდნენ. მეც ალბათ ვფიქრობ რომ თვითონ მწვრთნელები რომლებიც ადგილზე არიან მეტი სელექცია მეტი მაგრამ ერთი დაბრკოლება ის არის რომ განათლება და სპორტი უფრო მეტად კავშირში იყო ძველი სისტემის დროს. რაღაც მე ვფიქრობ, რომ განათლება და სპორტი არის განუყოფელი, რამე თუ თვითონ სპორტის გარეშე არც განათლებული ადამიანი ვარგა და პირიქით. და მე ვფიქრობ, რომ ჩემი ასე ვთქვათ სუბიექტური აზრია, რომ ალბათ მომავალში მე მგონია, რომ უფრო სწორი იქნება, რომ განათლება და სპორტი ეს იყოს ერთი ასე ვთქვათ რგოლი, რომელიც ერთი მეორეს შეასებს. არის რა თქმა უნდა სკოლებში სხვადასხვა სპორტის სახეობები, არის დამოუკიდებელი ასე კერძო სკოლები, სადაც თვითონ სკოლის დირექცია ავალდებულებს ყველა სხვადასხვა სპორტის სახეობაში იყოს ახალგაზრდა ჩართული. ეს არის დღეს ინდივიდუალურად ხდება და ვფიქრობ მომავალში უნდა იყოს ცენტრალიზებული და ახალგაზრდას უნდა კონდეს ბევრი არჩევანი, რა თქმა უნდა მას შეეძლოს სხვადასხვა სპორტის სახეობა აერჩიოს და დაკავდეს ჩანსახი ცხოვრებით, მაგრამ აი ვფიქრობ რომ მეტი უფრო ასე ვთქვათ ლიბერალური მიდგომა დღეს რომ შეგიძლია, მაგრამ ბევრი საშრომია იმისათვის რომ ახალგაზრდა მოუწყვიტოთ მაგალითად იმ ბევრ ასე ვთქვათ მაცდუნებელ ასე ვთქვათ ინტერნეტს რომელიც უფრო ადუნებს ახალგაზრდას და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ინფორმაცია, მაგრამ ამასთანავე კარგია რომ ადამიანი განათლებულია, მაგრამ უნდა აუხსნათ ისიც რომ ბევრი ინფორმაციის მიღება და ბევრი განათლების მიღება კარგია, მაგრამ ამასთანავე ყველაზე კარგი გამტვირთავი და ასე ვთქვათ განმუხტავი ამ დროს არის ფიზიკური ვარჯიში, მზადება და ამასთანავე განათლებასთან ერთად ჯანმრთელ ადამიანს ღებულობ თუ ეს ჰარმონიულად არის შერწყმული. ალბათ ძალიან ბევრი გვაქვს საშრომი, ვინც სპორტში ვართ, ვინც ოლიმპიურ მოძრაობაში ვართ და კონკურენცია, თუნდაც ის გამოწვევები, რომელიც და ასე ვთქვათ ცივილიზებულ გლობალური პრობლემა ცივილიზებულ მსოფლიოში, ის გამოწვევები თუნდაც ლიბერალური მიდგომა ნარკოსაშუალებების მიმართ, ის გამოწვევები რაც არის მედიკამენტები, რომლებიც სწრაფად იძლევიან შედეგს, მაგრამ უკულ რეაგირება ისაა, რომ ჯანმრთელობაზე ძალიან ცუდად მოქმედებს. ალბათ ვინც არის სპორტში, ასე ვთქვათ ხმალამოღებული ხმამაღლა უნდა იბრძოდეს იმისათვის, რომ ჩვენ უკეთესად წარმოვაჩინოთ ჩვენი დარგი და ახალგაზრდა მომავალმა თაობამ აერჩიოს ის, რაც არის კარგი.
კარგი, კიდევ ის არის რომ უნდა იყოს ჯანმრთელი და ჯანმრთელი ადამიანი ბევრ სხვადასხვა საქმიანობაში უფრო წარმატებულია, ბევრი პრობლემის გადალახვა ასე ვთქვათ, გადალახვა შეუძლია და საერთოდ პიროვნულად ასე ვთქვათ ძლიერია. აი ეს უნდა აუხსნათ ჩვენ მომავალ თაობას და არჩევანი არა მარტო მომავალ თაობას, ამ ნებისმიერ სფეროს წარმომადგენელს, რომელსაც ძალიან დატვირთული გრაფიკი აქვს, სადღაც ეს იქნება დილა თუ საღამო, აი კვირაში რამოდენიმე დღე უნდა დაკავდეს სპორტით, იმისათვის რომ ის უფრო ქმედითუნარიანი იყოს, მან ბევრი ასე ვთქვათ პრობლემის, რომელიც ბევრი არის და ბევრი გამოწვევა, გადალახოს პრობლემის გარეშე. აი მე დღეს რადგან მინდა კიდევ ერთი აღნიშნო, რომ მე ჯანმრთელობას იმით ვინარჩუნებ, რომ ვარ აქტიური, ისევ სპორტში ვარ, არა იმიტომ, რომ მინდა უბრალოდ ჯანმრთელი ვიყო, იმიტომ რომ როგორც ჯანსაღი ცხოვრებით ვიცხოვრო და მომწოდებელი ვიყო, გინდა იმით, როგორ ცხოვრობ და ბევრისთვის ალბათ ვარ ის მაგალითიც, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით, რომელიც დღესაც უყურებს, რომ ჯანსაღი ცხოვრება უფრო ასე ვთქვათ მისაბაძია ვიდრე სხვა საშუალებები, რომელიც ჯანმრთელობას ვნებს. რაც შეეხება თქვენ ყოველთვის იყავით, თქვათ ბატონ ლუკა, აი ამ ჯანმრთელობის მაგალითი მაშინ, როდესაც გამოდიოდით, აი გადაცემის დაწყებამდე ვსაუბრობდით, დღევანდელი გადასახედიდან თუ კი გავიხსენებ და თუ კი მოზარდებს უბრალოდ ეტყვი, რომ რა პირობებში ვარჯიშობ და თქვენი თაობის ყველა წარმომადგენელი შეიძლება ითქვას, რომ ეს დაუჯერებლათაც კი მოეჩვენოს. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან რთული დრო გამოვიარეთ ქართველი ერთან ერთად, დღევანდელი საშუალება, რაც თუნდაც დარბაზები, შემდეგ ის პრემიალური თანხები, ხელფასები, რომელიც დღეს სპორტსმენებს აქვთ, ჩვენ ალბათ სიზმრადაც ოცნებადაც არ დაგვესიზმრებოდა, მაგრამ იყო ძალიან დიდი ენთუზიაზმი და თუნდაც იმ მცირედით სჭირდებოდით, რაც იყო, მაგრამ დღეს უნდა აუხსნათ ჩვენ ახალგაზრდას, რომ ის დროს, როდესაც კარგავს, კი არ კარგავს ის თითოეული დრო, არის განპირობებული იმისთვის, რამდენს მეტად ივარჯიშებს, რამდენად მეტად დაიტვირთება, რამდენად ბევრი საშუალებებია, რომ ის წარმატებული სპორტსმენი გახდეს, შემდეგ ანაზღაურება ქონდეს რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო პრემიალური თანხები. მე ყოველთვის აღნიშნავდი და კიდევ ვიტყვი, რომ დიდი სპორტსმენები, რომლებიც ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებზე შედეგს აკეთებენ, რეგიონში ერთ-ერთი რაც არის აი ჩვენს ირგვლივ ჩვენი ქვეყნის ირგვლივ ქვეყნები ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო პრემიალური, მასტიმულირებელი პრემიალური თანხები გააჩნიათ როგორც მწვრთნელებს, ასევე ნაკრების მწვრთნელებსაც და რა თქმა უნდა სპორტსმენებს. ვფიქრობ, რომ ბევრ სპორტსმენს გაჩენია სურვილი, რომ საქართველოს სახელით საქართველოს მოქალაქეობა მიეღო, მე მქონდა მათგან შემოხმიანება და საქართველოს სახელით მიეღო მონაწილეობა, იმიტომ რომ თუნდაც ანასტასია გოთფრიდი ამის თვალნათელი მაგალითია. მაგრამ მოჭიდავეებსაც და ძალოსნებსაც ქონიათ შემოთავაზება, რომ სხვადასხვა ეროვნების, სხვადასხვა და თქვენ რამდენი შემოთავაზება ქონდათ? მოდით გულწრფელად ვიხართ მაშინ იყო, რომ მე გადინება ხდებოდა, იმიტომ რომ საშუალება არ იყო საქართველოში. მაგრამ მაინც გაუწელით. მაგრამ დღეს არის, რომ როდესაც თვითონ აქით უცხოელები ფიქრობენ, რომ საქართველოში ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ანაზღაურება არის. ეს კიდევ ერთი დიდი სტიმულია იმისათვის, რომ ახალგაზრდა დაკავდეს სპორტით და შემდეგ ახლა რამოდენიმე დარბაზები იხსნება, სპორტსმენები თვითონ დიდი სპორტსმენები, რომლებიც იყვნენ, ისინი ასე თქვა ინვესტიციას აკეთებენ, დარბაზებს აშენებენ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ტენდენცია დაიწყო და რეგიონებიდან იწყება ასე თქვა დარბაზების სპორტის სახეობების განვითარება და ვფიქრობ უახლოეს მომავალში ეს ძალიან დიდ შედეგს მოიტანს. თვითონ ოლიმპიური კომიტეტის პოლიტიკა არის და დღევანდელი ხელისუფლების ასე ვთქვათ პოლიტიკა მიდგომა არის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოს სპორტის განვითარებას და ასე ვთქვათ
თითოეული სპორტსმენი ლამის კუმირად არის ქცეული თავის რეგიონში. ეს კიდევ იმის ასე ვთქვათ დიდ ძალას აძლევს იმ ადამიანებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ დღეს თუ ხვალ ასე ვთქვათ თავისი ცხოვრება სპორტს მიუძღვა. თუმცა იგივე აი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ იმ შემოთავაზებებზე, თქვენ მაშინ ძალიან ბევრ ცდუნებას გაუძელით და ძალიან დიდი ისტორია შექმნით. იყო მეორე მაგალითიც, რომ არ წასულიყო კახი-კახიაშვილი, არავინ იცის საქართველოში ძალოსნობა განვითარდებოდა თუ არა, თუმცა ერთი რამ ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ გიორგი ასაინძე და ეს წარმატებები არ იქნებოდა, იმიტომ რომ მაქსიმალურად ცდილობდა აი იმ რესურსით, რაც მას ჰქონდა. ანუ აი ორი თვალნათელი მაგალითი, წასვლით გადარჩენილი ვთქვათ სახეობა და აქ თქვენი ოფლით და შრომით მიღწეული ძალიან სერიოზული გამარჯვება. ნუ მე მახსოვს კახი და გიორგი როგორ ქაუსაძეს პირობებში ვარჯიშობდნენ აი თქვენი პირობები არ იყო გაუსაძლისი. ერთად ცხოვრობდით საერთო საცხოვრებელში, კახი და გიორგი ცხოვრობდა ერთ საერთო ფიზკულტურის საერთო საცხოვრებელში, მე ცხოვრობდი ასე ვთქვათ მძლეოსნობის საერთო საცხოვრებელში და დარბაზი მათი იყო ჩემს ასე ვთქვათ ბინის წინ და როგორ იმის რა ქვია შეშის ფეჩით როგორ ათფობდნენ დარბაზს და აი ამ გაყინული ასე ვთქვათ შტანგას როგორ ვარჯიშობდნენ და ერთი მეორეს გამძლიერებელი ვიყავით და მე მახსოვს კახი როდესაც იმაზე რა ქვია ტროლებუსზე გატენილ ტროლებუსზე ცალი ხელით ეკიდა და ეს კახი არის მე ვიტყოდი მაგალით ნუ სპორტის ძალიან დიდი ისტორია და ადამიანი უბრალო ადამიანი რომელმაც მთელი მსოფლიო ალაპარაკა საქართველოს და საბერძნეთი თავისი გამარჯვებებით დაახლოვა და თავისი პოლიტიკა თავისი აი ამ დიდი ბუმბერაზი ნაბიჯებით ეს ორი ქვეყანა დაახლოვა გამარჯვების სიხარულით. მე ეს არის აი ლერი ხაბელოვი არა მარტო მე ვაფასებ მას როგორც დიდ ჩემპიონს, არამედ როდესაც ის იგივე რაც კახიმ გაკეთა იგივე ნაბიჯი გადადგა, როდესაც დამოუკიდებელი საქართველოს ფეხს იდგამდა, მაშინ ლერი გახდა ოლიმპიური ჩემპიონი და კვარცხლბეკზე მანამ არავიდა, სანამ საქართველოს დროშა არ დაკიდეს. ასე იყო კახის შემთხვევაში. და კახის შემთხვევაშიც ასეთი იყო. ანუ აი ესეთი ჩვენ ერთი მეორეს ვავსებდით, ზუსტად ის პლიადა, რომელმაც შემდეგ მისცა მომავალ თაობას ის ბიძგი, რომელთაც დღეს ჩვენ ვამაყობთ. დღეს არის ძალიან დიდი ჩემპიონები, დღეს ვამაყობთ, რომ პეტრიაშვილი, ხინჩაგაშვილი, იაკობაშვილი, ტალახაძე, ეს ადამიანები არიან ბუმბერაზი ადამიანები, მაგრამ ამ ხალხს ჩვენ დავეხმარეთ გზის გაკვალვაში, მაგრამ მანამდე იყო ის სხვა დიდი ისტორიის მქონე ადამიანებმა, რომელსაც ჩვენ მოგწევთ. კი ბატონო, ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ გენოზე და ლაშაზე, თუმცა მანამ მსმენელი გველოდება გისმენთ გამარჯობა. გამარჯობა ჩვენო ელენე, ჩვენო თკბილო და კარგო ადამიანო. მოგესალმებით. თქვენ სტუმარს დიდი გულისხმიერები და მართლა სასიკადულო პიროვნებას მივესალმები და არ შემეძლო ეხლა რომ თქვენ არ შემოგხმიანებოდეთ, იმიტომ რომ იწურება ეს 2017 წელი და ჩვენ სპორტსმენებს, ჩვენ სასიკადულო, ჩვენ დიდებულ მამულიშვილებს გამარჯვება, რომლებმაც მოგვიტანეს ოქრო, ვერცხლი, ბრინჯაო და სახელი გაუთქვეს. ჩვენს ყველა სპორტსმენს მივესალმები, მოვეფერები და მომავალ ახალ წელს ყველას კარგად გილოცო და წარმატებები ყოფილიყოს და მიხარია, რომ სპორტული მოედნები ჩვენთან წყალტუბოში ახლა ისეთი კარგი სპორტული ის გვექნება საფეხბურთო მოედანი ძალიან დაიგეგმა რომ გაზეთში გამოცხადა ჩვენთან და ძალიან გვიხარია ნამდვილად დიდი ფონდები არის და ძალიან საინტერესოდ იქნება ყველაფერი და რა მინდოდა კიდე მეთქვა იმასთან და მინდოდა წარმატებების მე და რა მინდოდა მეთხოვნა იცი დიახ ჩვენ მონატრებული ვარ აი დილით 6-დან 7 საათამდე კი ბატონო მუსიკა არის მაგრამ აი ის რო ქონდა სამწუხაროდ გაითიშა მე ვხვდები ქალბატონიალა და ალბათ საუბრობ და ივარჯიშეთ ჩვენთან ერთად იმედი აღდგება ეს რუბრიკა რომელიც იყო ჩვენი რადიოს თქვათ დავიწყარი მონაპოვარი წლების განმავლობაში და აი ბრძანეთ ძალიან დიდია ინტერესი თქვათ ისევ და ისევ სპორტის მიმართ ლუკა. დიახ, რა თქმა უნდა, ყველას თვითონ ჩვენთანაც გვესმის, რომ როდესაც
ჩვენ მომავალი თაობა სახლში შვილი გვესდება ძალიან გვინდა რომ ის იყოს ჯანმრთელი, ის იყოს წარმატებული და თითოეული საქმის თითოეული ასე ვთქვათ სიმაღლის დაპყრობა გადის ჯანმრთელობაზე და ფიქრობ რომ მეტი რესურსია სპორტში საჭირო რომ დავზოგოთ ჩვენ რომ მილიარდიანი მაგალითად ჯანდაცვას არ ქონდეს საჭიროება იმისა რომ მილიარდი ხარჯოს იმაში რომ თავისი მოქალაქეები დაიცვას ამა თუ იმ ეპიდემიისგან ჩვენ თუ მეტ ყურადღებას მეტ ინვესტიციას გავაკეთებთ მეტ რესურსს ჩავდებთ სპორტში ეს იქნება უფრო ჯანმრთელიერი უფრო ნაკლებად ასე ვთქვათ მედიკამენტებზე დამოკიდებული და ბევრი პრობლემის მომგვარებელი ვფიქრობ რომ ასეთი მიდგომა ნელ-ნელა ამისი წინაპირობა არის მზაობა არის რომ მაქსიმალურად ინფრასტრუქტურა უფრო მეტი აშენდეს კერძო პიროვნებებიც ყოფილი სპორტსმენებიც ამ ძალიან მოტივირებული არიან და ახლა თელეთში გაიხსნა საჭიდაო დარბაზი რომელიც ძიუდოს და კი ბატონო ერთ-ერთი საკმაოდ თანამედროვე და ძიუდოს ვისაც ძიუდო უნდა ძიუდოზე მივავით თავისუფალ ჭიდაობაზე მე მინდა მათ მადლობა უთხრა დღეს ბელდუხა გავაშელი ვნახე და მადლობა უთხარი გადავეცი ამ წამოწყებისთვის და მაგალითი არის რომ ბევრმა ვისაც საშუალება აქვს სხვადასხვა რეგიონში თავის რეგიონში დარბაზები ააშენოს მომავალ თაობას მოემსახუროს რა თქმა უნდა თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს კიდე გეგმები ამასთან დაკავშირებით და ამ ინფორმაციას ალბათ უფრო გასახარ ინფორმაციას მომავალში მოგაწოდეთ. ახლა თუ მე მინდა რომ რადგან ახალი წელი შობა ახალი წელი ახლოვდება მინდა თქვენი მეშვეობით ყველა სპორტსმენს ახლა ახლოვდება საუკეთესო სპორტსმენის დასახელება მახსოვს ეს ნებათაღელვა როდესაც აქტიურ სპორტში ვიყავ და ახლაც ვარ აქტიურ სპორტში მაგრამ დიდ აქტიურ სპორტში მინდა თითოეულ ადამიანს ვინც ამ კონკურენციაში არის მინდა მათ მადლობა უთხრა მათ მშობლებს უთხრა მადლობა რომ ასეთი გმირი შვილები გაზარდეს და ისინი ამ დიდი შედეგებით ერთმანეთის კონკურენტები არიან ვინ იქნება საუკეთესო სპორტსმენი საქართველოში მაგრამ თითოეული მათგანი არის საუკეთესო არ აქვს არც პირველს და არც მეათეს ამ მნიშვნელობა იმიტომ რომ ისინი მთელი თავისი ჯანმრთელობით თავისი მონდომებით იბრძოდნენ ჩვენი სამშობლოსთვის თითოეულ მათგანს თქვენთან ერთად მინდა დამდეგი ქრისტეს შობა და ახალი წელი მოგილოცოთ ახალი სიახლეები მინდა გისურვოთ და ულევი ბედნიერება რომელიც გჭირდება თითოეულ ჩვენთაგანს. მოდით იგივე თქვათ გენოზე მან წელს ყველაფერი მოიგო ერთ-ერთი ასე ვთქვათ ვარსკვლავი ქართული სპორტის და შეიძლება ითქვას მსოფლიო სპორტისაც. ლაშა რომელმაც მართლაც საოცრება მოახდინა. მე ლაშას მამას ვიცნობდი როგორც ასეთ ძველ ძალოსანს ძალიან მიხარია რომ მის ასე ვთქვათ გაკვალულ გზაზე ასეთი გოლიათი შვილი აღზარდა ადამიანი რომელს მე აღთვალებული ვარ არა მარტო მისი როგორც სპორტსმენის არამედ მისი როგორც ადამიანის თავდაბლობით აღზრდილობით და იმ განათლებით რომელიც მათ ბუნებრივად აქვს და რომელიც მშობლებმა ჩაუდეს მას გენში და ადამიანი რომელიც წავეკითხე მე ლაშას ბევრი ინტერვიუ და რომელიც პირველ რიგში ღირსებაზე, ადამიანობაზე, უფროს უმცროსის პატივისცემაზე და აი ამ ღირებულებებზე რაც პირველ რიგში მას ბუმბერას ხდის და უფრო დიდი ჩემპიონი არის, როდესაც აი ჰარმონიულად ეს შედეგები რომელიც მან ასეთ პატარა ასაკში აი მე ვიტყოდი საამაყო ისტორია შექმნა ამ დიდ სპორტში და კიდევ ალბათ ბევრი წლები იქნება მაგალითი რომ იმისა რომ საამაყო გამარჯვებების მოველითი მისგან როგორც ახლა რაც შეეხება გენოს ახლა გენო არის ადამიანი პირველ რიგში
აი ბუნებით ორივე ეს გოლიათი ერთი მეორეს გავს რა და უბრალოდ სპორტის სახეობებია სხვა თუ არა თავისი ძილობით ადამიანობით ძალიან კარგი ადამიანები არიან და მე მიხარია რომ ჩემს სამშობლოს ასეთი ძლიერი ადამიანები აძლიერებენ მსოფლიო არენაზე. რაც შეეხება ლადოს, ლადო და მამამისი ჩვენ მას მიულერას ვეძახდით, ერთ ნაკრებში ვიყავით, ჩემზე ცოტათი უფროსი იყო, ძალიან დიდი ტალანტი იყო და შემდეგ ტრაგიკულად გარდაიცვალა და აი დედამ გაზარდა, მე სულ ვეფერები ამ ადამიანს, იმიტომ რომ თავისი მეუღლის სიყვარული, რომელიც მე მახსოვს, როდესაც ლადოს მამას და დედას ერთი მეორე უყვარდათ, ჩვენ ერთ ოთახში ვიყავით და ეს რა ქვია მიმოწერა წერილები, მაშინ მესიჯები არ იყო და როგორ პატივცემდა და როგორი განცდები ჰქონდა და შემდეგ ისინი შეუღდნენ და რაღაცა დროში ლადო დაიბადა და აი მე მთელია ეს პლია ისა მე შემდეგ მე და ლადომ ერთად მოგვიწია ნაკრებში ყოფნა და აი ძალიან ჩემთვის როგორც ძალიან ახლო ადამიანია რომელსაც ძალიან დიდ გულს შემატკივრობ და ახლა რაც მინდა კიდე ერთი აღნიშნო ზურა იაკობაშვილზე რომელიც არის ჩვენ ყოველთვის გვიჭირდა ამ წონით კატეგორიაში ეს ძალიან აუღებელი ციხესიმაგრე იყო, ყავდა ძალიან ძლიერი სპორტსმენები, მაგრამ ამ წონით კატეგორიაში სადაც ზურამ მოიპოვა ჩემპიონობა, ეს არის გარდატეხა, რომელიც მან მოახდინა. ადამიანი, რომელმაც დიდი ოქროს ასოებით დაასვა წერტილი, რომ ჩვენ ქართველებს ამ წონით კატეგორიაში ვართ უძლეველები. საერთოდ მინდა აღნიშნო რომ თითოეული ჩვენთაგანი ვართ ძლიერი, ყველას თავისი ისტორია აქვს, მაგრამ დღეს ალამი ამ ადამიანებს, ამ ბიჭებს უკავიათ ძიუდოისტებს, რომლებიც ჩვენ ვამაყობთ მათი გუნდური პირველობებით და ინდივიდუალურითაც მინდა რომ ძალიან ბევრი რამ კეთდება და ახლა ამ ახალ ამპულით ოლიმპიურ კომიტეტთან ერთად ბატონ ლერისთან და მთლიანად ოლიმპიურ ოჯახთან ერთად ოლიმპიელთა ასოციაცია მაქსიმალურად როგორც წევით აღნიშნე თითოეულ ოლიმპიელ სპორტსმენს მიცემს იმის ძალას, რომ ისინი მათი ისტორია გაცოცხლებულია, მათი ისტორია არის სამაგალითო და უფრო მრავალფეროვნად შევთავაზებთ მომავალ თაობას, რომ ის გლობალური, რაც ჩვენ ზემოთ ვილაპარაკეთ, გლობალური გამოწვევები სხვადასხვა სფეროდან იყოს ჩვენს მიერ ისე მიღებული და ისე ღირსეულად პასუხი გაცემული, რომ ჩვენ ჯანმრთელი თაობა იყოს არა მარტო სპორტში, არამედ ყველა სფეროში, სადაც დანარჩენი სპორტსმენები გაიშლებიან, რომ ეს ადამიანები იყვნენ ძლიერები. კიდევ ერთხელ მინდა ყველა ოლიმპიელს ყრილობაზე, ვინც მობრძანდა და მხარი დამიჭირა, მადლობა უთხრა. იყო მეორე კანდიდატურა ბატონი ვოვა ისელიძე, რომელმაც ჩემს სასარგებლოდ მოხსნა თავისი ასე ვთქვათ კანდიდატურა და ამისათვის მას მინდა უღრმესი მადლობა უთხრა ამ ნდობისთვის და ღმერთმა ქნას რომ შევძლო იმ პასუხისგებლობის და იმ ნდობის გამართლება რომელიც მომანიჭა ოლიმპიელებმა. მაგრამ ახლა ერთი არის მე ერთი გულშემატკივარი მელოდება ახლა ეთერს გარეთ და მინდა ვთქვა რომ დიდი სიყვარულით არა მარტო მე, არამედ ჩემი ოჯახი ვემსახურებით ქართულ სპორტს, ქართველ ერს და სიყვარულით ჯერ ოჯახში, ოჯახიდან გაძლიერებული მე კიდევ ბევრი წლები მოვემსახურები ჩემს სამშობლოს და ბევრჯერ შევხვდებით კიდევ ამ თემას. რა თქმა უნდა და მე ერთი თხოვნა მაქვს, ეს გულშემატკივარი მე ვეტყვი ჩვენს მსმენელს რომ გახლავთ ლუკას მეუღლე და მე მინდა ხათუნას ვთხოვო რომ
გაიძულოთ ძალიან მალე დაწეროთ წიგნი ამ მოგონებებით, რომელიც იქნება ძალიან კარგი საჩუქარი ყველა თაობის გულშემატკივრისთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ თქვენინებით ამას არ გააკეთებთ, იმედია ხათუნა ამ ყველაფერს შეგვისრულებთ და მე შემდგომ პრეზენტაციაზე ერთად გავიხსენოთ ძალიან ბევრი ისტორია, რომელიც წიგნის წერისას მე დარწმუნებული ვარ აუცილებლად მოვა, აუცილებლად გაცოცხლდება და აუცილებლად საინტერესო და მისაღები იქნება იმ მოზარდისთვის, ვინც მეგპირდებით რომ ეს იქნება სიყვარულით სავსე კი რა თქმა უნდა მოგონებები, სიყვარულით სავსე ისტორია, რომელიც ძალა და ძალა ისევ სიყვარულია და რა თქმა უნდა მე მადლობა მინდა უთხრა ჩემს ოჯახს, ჩემს სულსა და გულს და ჩემს სიყვარულს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად. ლუკა კურტანიძე გახდა ჩვენი სტუდიის სტუმარი, მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.